სინესთეზია, სწორედ ასე ჟღერს იმ პროექტის სახელწოდება, რომელიც სახელოვნებო, კულტურული და სოციალური პროცესების შეჯერების ფონზე ინოვაციური პროდუქტების შექმნას ისახავს მიზნად. პროექტის იდეის ავტორი და ორგანიზატორი გვანაცა ასათიანი და პროექტის მონაწილე თიკო სარალიძე გვერდებიან ახლა Skype-ში და ჯერ გვანცას გვინდა დაუსვათ კითხვები, მოგესალმებით. და ჩვენ რამდენიმე წუთის წინ კი გავაჟღერეთ, მართალია, რა არის სინესთეზია, თუმცა საინტერესო იქნება თქვენგან იმის მოსმენა, რა არის სინესთეზია და რა შემდგომარეობს მისი მთავარი არსი და სათქმელი. სინესთეზია არის პროექტი, რომელიც ისახავს ხელოვნების და ხელოვნების პოპულარიზაციას, აგრეთვე გაერთიანებს კონკურენტთან ერთად იმ სოციალურ პრობლემას, რომელიც დღეს საზოგადოებაშია, არის ეს გარემოსთან ბრძოლა, სოციალური დაუცველი ბავშვების სიღატაკე და წესის თანამშრომლობის და გენდერული თანასწორობა. ჩვენ საერთოდ როგორც განყენებული საკითხი ხელოვნების მომხრისა, ეს როგორც ჩვენი საზოგადოების წევრების აუცილებელი მოდებულება ვიცნოთ ამ ყველაფერზე და მინდა რომ ჩვენი საქმიანობით ორივე თემატიკას მოუძებნოთ ერთი წრილი, რომელშიც გადავჭრით ხელოვნების პრობლემებსაც და საზოგადოებისაც. საინტერესოა ორივე თქვენთან დღეს გეკითხებით, ანუ რა აქტივობებს მოიცავს, ვინ იქნებიან მონაწილეები, რა რეგიონებში, რომელ რეგიონებში განხორციელდება ზოგადად პროექტი და რა ვადაზია გაწერილი, ალბათ ესეც საინტერესო იქნება მაყურებელს რა უხსნათ. აი თიკო, თქვენ მზადებით ერთ-ერთი მონაწილე და ალბათ უფრო უკეთ აგვიხსნით ამ შესახებ. აი მოტივაცია რა იყო თქვენი მონაწილეობის, როცა გათანხმდით ამ პროექტში მონაწილეობას? მოტივაცია პროექტში ძალიან საინტერესო ვექსები იყო, რომელიც გამოიწვია შემდეგ ამ ყველა მუშაობის შექმნა, მართლა ძალიან საინტერესო. და მოტივაცია არის ის, რომ ამ ყველაფრით არამარტო საკუთარ თავს წარმოჩენას ვახდენ, არამედ მოხმარებით ძალიან ბევრ ადამიანს, ბავშვებს, რომელსაც შემდეგ ჭირდებათ ამ პროექტის. და ალბათ იმ ადამიანებსაც მიიცემთ მოტივაციას, გვანცა, მაინტერესებს როგორ გესახება საზოგადოების ჩართულობა ზოგადად ამ პროექტში და თუ გაქვთ უკვე მაგალითები იმისა, რომ საზოგადოება ჩაერთო და მათ უნდა თქვათ ამ ყველაფერში მიიღო მონაწილეობა? დიახ, ეგეც არის თემა, ცნობიერებს რომ ეხლა ასეთ ვაკეთებს პროექტი არის ინოვაციური და ამ იდეის მთლიანად მიღება და გაზიარება გაუჭირდება საზოგადოებას, ამიტომ ქიმევას დამსავრეთ, მეორე ცოტაო და მეც ნოლიყავით ქიმეს როგორ დახვდა და ასშემდეგ. ჩვენ შევაჭრეთ პოლიტიკალი ცისან ოჯახაძე, რომელსაც ჰქონდა ძალიან საინტერესო ლექსები და ერთ-ერთი ნაწილი ლექსებისა ეხებოდა პინტის ნახატებს, ცნობილი ავსტრიელი მწერლის, რომლისგან ინსპირაციით ხალბატონმა დაწერა ლექსები. ხალბატონი არის პროფესიით ექიმი, რაც იმას ნიშნავს, რომ მან თავისი პროფესიის მიღმა მიმდომარეო სპეციალიზებული იყო როგორც პოეტი და გამოვლინა თავისი ნიჭი. კონკრეტული შეფასებების შემდეგ შეიძლება სწორედ ეს ხალბატონი და შემდეგ დავიწყეთ ნიჭიერი ადამიანის ძებნა და რადგან გინდოდა, რომ გენდერული თანასწორობისთვის ხელი შეგვეწყო, ამიტომ აირჩიეთ ისეთი გოგონა, რომლის პირდაპირ პირველობი პროფესია არ იქნებოდა მხატვრობა და შექმნა ამაზე ფერწერულ ტიულს. ეს გამოჩნდა ჩვენთან ცინეთის არალიძე,
და ციკონ დახატა ფეტერული პირველი კლინტის ნახატებისგან, ამ ლექსებისგან მიღებული ინსპირაცია. ასე გაგრძელა ეს ინსპირაციის ჯაჭვი. და რადგან ინსპირაციის გაგრძელება გაგრძელდა ეს ხოლმეის სხვა დარგებში და რადგან ამოუცურავია ეს ამიტომ ნებისმიერი ხოლმეის დარგის ადამიანი შეიძლება ჩაერთოს ამ პროექტში. პროექტი რა თქმა უნდა გრძელვადიანია, იმიტომ რომ შეიძლება გაგრძელდეს იქამდე, ვიდრე ხოლმე თავის თავს ამოცურავს და და ასევე კვანცა მაინტერესებს ძალიან ჩვენ ვისაუბრეთ რა კაცებს დასაწყისში სანამ თქვენთან საუბარს დაიწყებდით რომ ეს პროექტი მოიცავს სოციალურ საკითხების მოგვარებასაც. აი როგორ შეგიგაჩნიათ ხელოვნებას რა როლი აკისია სოციალური საკითხების მოგვარებაში? აი ან რითი შეიძლება რომ კონკრეტულად თქვენი პროექტი ანუ სოციალურ პროექტის სოციალური მდგომარეობის მოგვარებაში როგორ გამოიხატება? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ისასაც გააკეთებენ ხელოვანები, რომლებიც ჩართობენ სინესთეზიაში, ამას ჰქონდეს გარკვეული მონიტორული სარგებლობა, როგორც ხელოვანებისთვის, ასევე თავად პროექტისთვის. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ გამოვცეთ ასევე ბლოკნოტები, რომელიც არ არის ჩვეულებრივი ბლოკნოტი და შეკრით არის ლექსი და ნახატი, რომელიც როგორც გასაუბრეთ ამაზე. და ასევე ფუცლები. ანუ ამით შეიძლება ადამიანს, რომელიც იყებს ბლოკნოტს, მოიხმაროს, აგრეთვე ექნება მუდმივი ინსპირაციის წყარო და გადაანის შემოსული თანხა, რა თქმა უნდა, გადანაწილდება სხვადასხვა ფონდებზე, რომლებიც ეხმარებიან სოციალურ დაუცველობას, აგრეთვე გარემოსთან დაცვასთან დაკავშირებით კიდე გვაქვს გეგმები, ანუ ნერგების ყიდვა და ხების დარგვა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კიდე თემა, ამათ შორის გენდერი და ასე შემდეგ. ანუ გადავწყვეტ, რომ დავაკეთოთ ესეთი კამპანია, ადამიანი რომელიც იყებს ამ ბლოკნოტს და ჰეშტეგოს, ვთქვათ, ჩვენ ფეისბუქის ფეიჯზე გვიწერია რა ღირებულებები აქვს ჩვენ პროექტს და რა ჰეშტეგებს და შესაბამისად ჩვენ ვიცით თითოეული ადამიანის მიერ დაჰეშტეგებული ფოტოთი სად რიცხავს ის თავის დანახარს.